ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. თქვენი აზრით, ვინ უნდა იყოს ახალციხის საპატიო მოქალაქე? სამხრეთის კარიბჭე ახალციხელების აზრით დაინტერესდა. ახალციხის საპატიო მოქალაქე უნდა იყოს ქალაქის მერი, იმიტომ რომ კაი კაცია, ბევრ ამას აკეთებს. არ ვიცი. მაინც თქვენი აზრით? არ ვიცი. რა ვიცი, აბა კარგი ადამიანი. საპატიო ნამდვილად საპატიო უნდა იყოს. თითიც საჩვენებელი. ბევრი შეიძლება ამოიჩინოს გენაცვალე, მაგრამ ალბათ ის უნდა იყოს, ვინც მეც სასიკეთოს გააკეთებს რაიონისთვის და ჩვენი ხალხისთვის. ასეთი უნდა იყოს. და უფრო მეტი განათლებაც ჰქონდეს და ახალციხის შესახებაც უფრო ბევრი რამ უნდა იცოდეს. ნანა იოსელიანი, ყოფილი განათლების, განყოფილების გამგე. ძალიან კარგი პიროვნება, უაღრესად განათლებული ქალბატონია. ნათელა ჯიშკარიანი, ეგეც კულტურისა და განათლების სფეროში მუშაობდა. ძალიან კარგი ქალბატონია, ციცო ახვლედიანი, მუსიკალური სკოლის დირექტორი. თანხმობა უნდა ქონდა პარტიასთან უნდა იყოს. უღმართი არ უნდა იყოს. ყველას უყვარდეს ისეთი ადამიანი, საქმე აკეთოს. არ ვიცი აბა. არ ვიცი. ჩემი აზრით საპატიო მოქალაქე ვთვლი რომ უნდა იყოს ვასილ კვინცხაძე. გამორჩეული პიროვნებაა, კარგი ადამიანია და პატრიოტია, რაც მთავარია. მე ძალიან დიდ პატრიოტია მაგალითად ქალბატონ ნათელა იაძეს. იმიტომ რომ ბევრი კარგი მისი მოღვაწეობა მახსოვს კარგად და ბევრი გააკეთა ქალაქისთვის. ძალიან მომწონს ჩვენი თეატრის დირექტორი ქალბატონ ელია სურაშვილი. იმიტომ რომ ახლა ბევრს აკეთებს ქალაქისთვის, თეატრისთვის და დამართალ დამსახურებული ადამიანია. მე მგონი კია კუპაცი. თქვენ ეგრე ფიქრობთ? მე ეგრე ფიქრობ, რომ კაი ადამიანია ეს პიროვნება. საპატიო მოქალაქე შეიძლება იყოს ის კია კუპაცის უკაცური კაცი. აი იაძე ნათელას მოვიაზრებ და კვინცხაზესაც მოვიაზრებ.